საქართველოში ქურდობა და ძარცვა ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დანაშაულია. 2019-2020 წლებში მსჯავრდებულთა დაახლოებით მეხუთედი ამ დანაშაულებისთვის გასამართლდა. ჩვენი კვლევის მიხედვით, ქურდობასა და ძარცვას ძირითადად იწვევს ოჯახის ცუდი ფინანსური მდგომარეობა, საბანკო ვალები და სესხი, აზარტული თამაშებით გამოწვეული ფინანსური ვალდებულებები, უთანასწორო სოციალურ-ეკონომიკური გარემო. ქვეყანაში არ არსებობს ქურდობისა და ძარცვის პრევენციის სტრატეგიები. სახელმწიფო ამ დანაშაულების არიდებას მხოლოდ დასჯითა და საზოგადოების მუდმივი კონტროლით ცდილობს. სასამართლოები ნაკლებად ითვალისწინებენ დანაშაულის განმაპირობებელ სოციალურ ფაქტორებს. ამიტომაც ქურდობისა და ძარცვისთვის სასჯელის ზომები უსამართლოდ მაღალი და რეპრესიულია. ხშირად წვრილმანი ქურდობისთვის ადამიანებს წლობით უწევთ ციხეში ყოფნა. მათ ციხიდან გამოსვლის შემდეგაც არაერთი დაბრკოლება ხვდებათ. სახელმწიფოს არ აქვს რესოციალიზაციის, რეინტეგრაციისა და დასაქმების შესაფერისი პროგრამები, რაც ზრდის დანაშაულის რეციდივის რისკებს. ქვეყანაში არ არსებობს ღირსეული სოციალური პოლიტიკა. სახელმწიფო ვერ აკმაყოფილებს ადამიანის ბაზისურ საჭიროებებს. მისი ერთადერთი მექანიზმი წესრიგის შენარჩუნებისთვის დასჯა და რეპრესიაა.